ნაირა ყურნაშვილი ბაკურიანში ვირჩის ნაწარმს ყიდის. ფიჭვის ნაყოფის ჯემი, მურაბა და მტვერი კურორტში თითქმის ყველა ფეხის ნაბიჯზე იყიდება. ერთი კილის ფასი 5-დან 15 ლარამდეა. აი ამ გირჩის მურაბას აქვს საოცარი სუნი. ეს მზადდება ფიჭვისა და ნაძვის მასალისგან, ხისგან, რომელიც არის არომატიული სუნი, გემო. არის გამოწეული ბრონხები, ასთმა, ხველება. მაყოლა ცხვიტარია თბილისიდანაა. გირჩის არც მურაბა და არც მტვერი ამჯერად არ უყიდია. ამბობს, რომ საოჯახო ტიპის სასტუმროში ისვენებს, სადაც მომსახურებაში კვებაც შედის და საკვების მომარაგებაზე თავად ზრუნვა არ უწევს. მისი ერთი დღე ბაკურიანში კვების 3 ლარი ჯდება. ვფიქრობ, რომ აი ასე უფრო იოლად, ნუ უფრო იაფი ჯდება აი ასეთი დასვენება. მე როგ გამემზადებია, ერთი და ჩემი შრომა, მეორე და პროდუქტი. ბაკურიანის ქუჩებში მხოლოდ გირჩის ნაწარმი არ შეგხვდებათ. აქ მინიბაზრები ფაქტობრივად მთელ ცენტრალურ გზას მიიყვება. ეს მათთვის, ვინც ადგილს თავად ამზადებს. ასე ყובה გაცილებით იაფიჭდება. მაგალითად, დოდო კობახიძეს, რომელიც ბაკურიანში შვილიშვილთან ერთად ისვენებს, დღეში 20 ლარის პროდუქტი ყოფნის. ამდენივეს კი ფინის ქირაში იხდის. მე თვითონ ვამზადებ საჭმელებს. ასე მირჩევნია. პროდუქტებს ვწიდულობთ. ფასებიც არ არის ისეთი. მეგონა რომ მაღალი ფასები იყო, მაგრამ ნორმალური ფასებია. ადა ჩინჩალაძეს 9-ნომრიანი საოჯახო სასტუმრო აქვს კვების გარეშე. ამბობს, რომ კლიენტების ნაკლებობას არ უჩივის. ერთი ხანობა ზამთარში უფრო იყო დატვირთვა, მაგრამ ახლა ესეთი პირობებია, რომ ზაფხულშიც დიდი დატვირთვა არის. გარდა ქუჩაში შეძენილი პროდუქტებისა, ბაკურიანში კვება კაფეებსა და რესტორნებში შეიძლება. აქ ერთ ადამიანზე ერთი ნოყიერი სადილი საშუალოდ 20 ლარი ჯდება. აი დღეში შეიძლება სეზონი რო იქნეს, აი ეს 5 მაგი და გაივსო. გაცილებით ძვირია ყובה იმ შემთხვევაში, როცა დამსვენებელი 3 ან 4 ვარსკვლავიან სასტუმროს ირჩევს. ნომრების ფასები იწება 160 ლარიდან ეკონომ კლასი და აღწევს 280 ლარამდე, ეს არის ლუქსის ღირებულება. და ბოლოს, თუ თქვენ განსხვავებული სამზრეულოს მოყვარული ხართ, ბაკურიანში მხოლოდ ერთ აბეთო კაიუ რესტორანს ნახავთ. კერძები ბერნერი გვაქვს, კიევური გვაქვს, ბილმენი გვაქვს, ბლინები გვაქვს სხვადასხვა დასახელების. ასე რომ თქვენ ბაკურიანში იაფ ყოდა საერთოდ ეს ბინის ქირიანად დღეში საშუალოდ 50-დან 100 ლარამდე დაგჭდებათ. თუ არ ჩემთან ზურადღირებულ სასტუმროზე შეაჩერებთ, მაშინ თანხისათვის 180 ლარიდან დაიწყება.